მოწოლებული მეორე გარდაიცვალა ახალს დაკრძალდნენ მოდიან და ძალიან დაღონებული და დაცვიანებული და მეგობრებმა გაუყარა ესე ასე ეგრეთ წოდებული პატრუშკი და იქნება რომ არის ნერვიულო შემოწიფასო ცხოვრება ძალიან კაცია გახლავსო ну მაგრამ გავა დღეები ვირეებიო თვეები წლებიო და ნახავ მე კარგ ადამიანს და არც პირველი ხარ არც უკვე კი ეგ გასაგებია მაგრამ ამაყავ რა თქმა უნდა